ესე მეგობრებო, დადგა პოკერ რანის დღე და ხა შევიკრიბეთ ბიჭები, მოკლედ ველოდებოდით რამდენიმეს. ეხა უკვე ყველა მოვიდა და დავიძვრებით ნელ-ნელა უკვე მთავარი შეკრების ადგილისკენ. ეს არის ორთაჭალაში, რუსთავის კერომიდის გზა. მანდ ვიკრიბებით მოკლედ და მანდედან უკვე დავრეგისტრირდებით და წავალთ პირველი ლოკაციისკენ რა. როგორ ბრძანდებით ბატონო ლეო? კარგად, თავად? ისა რა? გამოვიწერე? ის ქოვერი? გამოვიწერე და შევიღებაო და ვნახოთ აბა თუ მოუხდება და თუ არა და გავყიდი და ეგ იქნება რა. სურათზე კაი. ხო, ნორმალური არ არის ცუდი, მაგრამ ეს ქრომიც მომწონს რა. ქრომსაც ვერ ველევი. ნახოთ. ეხლავე. კარგად, შენ როგორ ხარ ლოცი? ავე. ბედნიერი ვარ რომ არ გავყიდე და დავიტოვე. ო, არა, ამის გაყიდვას მე მგონი რომ კაი ხანი ინანებდი კიდე რა. ბიჭო, ვინანებდი მაგრად, იმიტომ რომ სამი მყავს და სამიდან ყველაზე მაგრა ეს მიყვარს. კი, ეხლა 12-ზე იქნებაო, 12-ზე კოსმოსი იქნებაო და ჩვენ არა, რობინდეცი ეხლა მიდის ყველა. არა, იქ რო ვიდექ ბევრმა გაიარა ძალიან ბევრმა გაიარა, კი, ეხლა იქ რიგი იქნება. მაგრამ რა, იქ რა ნომერს იღებ თუ რა შვებ? რეგისტრირდები? თანხას იხდი დიდი ალბათობით პროსტა რა. всё? მე მგონი let's go. ცოტნე ჟამუტაში. ვერ გავიგე? ცოტნე ჟამუტაში. ცოტნე? მოგების იმაზე რა. ყალხაზე? ნომერი? 5 93 ოჯახიდან ერთი კოცი ხო გამოვიდა. არ ყოფილი რა. და აქ ნორმალური რეგისტრაციას რა გაიგე. ჟამუტაში. ჟამუტაში. დიახ, ეს ცოტნე იქ ილი მობილური ნომერი 599 ეგ არის მადლიერებით ახსოვს. წარმატებად ის არის ჯერ არაფერი გაგიმაგრებთ. მაჩვენია. ეს ბარათი გვეუბნება ამ კომბინაციებს რა, რომელიც თუ ვინმე საერთოდ არ იცის თამაში და რაღაც, იმის მიხედვით მოკლედ აქედან გაიგებს რა. ეს უკვე აი ქვევით რა ნახატებიც არის, ეს გვეუბნება ჩვენი კომბინაცია რა იქნება. და აქ უკვე ჩემი სახელი გვარი, ტელეფონის ნომერი. ეხლა ვნახავ ემილს, ვეტყვი რომ გავიდით თქო და წავალთ უკვე ერთად. გავიდეთ ნენელა? ხო, რავი. კაი, გავიდეთ. რა ხარ? წინაზე მგონი ერთად რაღაცა რაიძე ვიყავით. ხო, ის არის, აიკაზმებიან ესენიც ნელ-ნელა ჩემები და. ხო, დავაი, გავიდეთ მაშინ. წინა რაიძე რო ვიყავით იქ რო ქვია, თელავში. მე რო გადამირბინა ძაღლმა და გავასწარი. ემილი დაეჯახა რა, ნუ გადარჩა იქ ძალიან რა. საბურავი გაქვს დაშვებული. აიმე როგორა მომაწონს მე ამის ფერები. დავიძარეთ. კაი, საწვავი გვაქვს, კარგი განწყობაც გვაქვს, კარგი ხალხიც არის გარშემო. იმედია დღევანდელი დღე ძალიან კარგად ჩაივლის და პრიზიც იმედია რაღაცა მაინც თუ პრაღა არა შეგხვდება და გვექნება. აი მოკლედ პირველი წერტილი არის თუ არ ვცდები რა ერქვა დამოვიწყდა. პირველი ლოკაცია. გარემოა, დიდი ალბათობით კარგი იქნება. ეს არის რიგი. კარგი ის არის, გარემოა ძალიან რა. ეს არ ვიცი რა არის. აქ ეგეთი გარემოა. შუმური ადგილი ყოფილა, ეს არ ვიცოდი აქ რა იყო. ნუ კაი დიდი რიგი. მე მინდა თქვენ ტელეფონის ნომერი. 9 13 მადლობა. აბა შენიც. 10-იანი საგორი და ტოზი სხვა. 10-იანი აგორი. მადლობა, მადლობა. მინდა გადაღებოთ. ზე გვაქვს. ახლა აქედან არის ერთი სტრიპის შანსი და ნუ ნახოთ რა. უცებ ატარებენ რა. და მე მგონი პირდაპირ მესამე ლოკაციაზე წავალ, დიდი ხანი აღარ გავჩერდებით. ყვავი 10-იანი აგური. კი ბატონო. წარმატებები. 5-იანი ყვავი. წარმატებები. არ მინდა. აქ ცოტა ცნეული კარტი დავსვი. აქ არის აქ იყო უფრო სწორად ხუთიან ყვავი. ნუ ეხა ესე კომბინაციაში ზუსტად რა თქმა უნდა ყველა არ წავიდოდა თუ რაღაც სასწაულს არ ვშვები რა და ეს მოკლედ გავმაზე ეს ერთი და იმედია რომ შემდეგში წყვილი მაინც ამოყვა ან 10-იანის ან ტუზის ან 5-იანის, ნუ ტუზის წყვილი ყველა ვარიანტში ყველაზე მეტად მაწყობს. ნახოთ რა იქნება. ეხა უკვე ნელ-ნელა გამოვლენ ბიჭები ყველანი და ჩვენ ვინც ერთად მოძრაობთ დავიძრებით რა უკვე თორე მოგვიანებთ ცოტა. უკვე სათიბე აქ ავიღებთ მეოთხე კარტს და ნახავთ უკვე რა როგორ მოხდება ეს არის სიტუაცია. ისეთ ხალხობა. Yes. ოთხიანი ჯვარი. ბოლომდე გავაფრთხე, მადლობა. მადლობა. ეს ვინც ჩვენთან ერთად ატარებდა, გაუწყდა ტროსი და ეხლა იმას ველოდებით, რომ გააკეთოს, აღადგინოს ცოტა და გავაგრძელებთ გზას, მანამდე ვართ სათიბეში. აი ეს ადგილი აქამდე არ მქონდა ნანახი და ძალიან მომწონს რა. აი ძალიან ლამაზი ადგილია. თუ არ ვცდები ეს ადგილია, სადაც მიწები იყიდება და ნუ რაღაც კარგი სამეზობლო იქნება რა. აი თქვენც განახებთ. თბილისთან ძალიან ახლოს, ესეთი სიმშვიდე და სიწყნარე და ძალიან კარგი ადგილი დაგვხვდებათ რა. აქ რაღაც ივენთები ტარდება ხოლმე რა, რამდენადაც მე ვიცი. და შეგიძლიათ რომ რაღაცა ისიც ამოხვიდეთ და დაათვალიეროთ. ხა მოვიდა ლაშა, მაგრამ მაინც გადაბმული არ არის რა, პროსტა აქამდე მოვიდა რაღაცნაირად და ბატონი ერეკლე შეეცდება რომ რაღაც უშველოს რა და ნახოთ იმედია გამოვა რამე. ეს არის ვულკანი. ტახტი ვიც არის, მოტოციკლია ტახტი. ძალიან კაი. საცობი შეიქმნა. კაი, მოტოციკლი მოგრობით აქ და მე მგონი რომ ძალიან ჩვეულებრივად იქნება ეს რაოდენობა, რასაც ვფიქრობდი და 250 მოტოციკლი მოეჭველი და 300-იც შეიძლება. ჩამოვედით ეხა მცხეთაში და უკვე სადღაც ალბათ 10-15 წუთში მივალთ უკვე დანიშნულების ადგილზე რა. რა ლამაზად აქ ეს ფორმა მოგვიწონს. ო, ძალიან ლამაზია. ტაკ ტაკ ტაკ. კი. აბა. ესე გააჩერე. აი მე დასუჩე. ესე იყოს? დაждდება? ნახე აბა თუ დაждდება. არ დაждდება? არ დაждდება. თუ რაღაცა ისეა. დიახ. 6-იან კუნი. ყველა ავაცილე. ყველაფერი ავაცილე რა, იგივეც არ დაჯდა არაფერი. ეგ არაფერი, ნახეთ აქ რა კარგი გარემოა ხალხო, მაინცა. აი. ძალიან კარგი გარემოა, ძალიან. ეხლა ცოტა ხანში დრონსა ვაფრენ და გაჩვენოთ კიდევ უფრო კარგად ზევიდან რა და როგორ ხდება აქ. ეს ძალიან ბევრი ფაქტორები აქვს, პრიზები აქვს ორგანიზატორებს. იქნება ისეთი შემთხვევები, წესი, ყველა შემთხვევა მიიღოთ და იმ ნომრები იქნება ჩაყრილი შესაბამისად დოლურაში იქნება თუ აკვარიუმში თუ რეგეთით, მაგრამ აქ ყველა ნახავთ რომ გამოვავლეთ. და იმის იქეთ ასე ძალიან არ ვიყავით, ამიტომ მოდით კიდევ ერთხელ ეხლა აპლოდისმენტები ყველა ორბორბლიანს, ყველა საერთოდ ვინც ესე ლამაზად აქ შეკრებილები ხართ, აი ძალიან ლამაზები ხართ, ძალიან მაგრები ხართ და ძალიან კარგია ეს ყველაფერი. მოკლედ, გამოვარჩევ ყველას გამორჩეულ მოტოსებს გამოვავლენთ და იმათაც დავაჯილდოვებთ. ეს არის ამბავი, მაგის გარდა ყავს ძალიან მაგარი სპონსორები, ვისი და მეგობრები, რაც თავარია, ვისი დახმარებითაც შედგა დღევანდელი დღე და ისინი ვარ არაფერიც არ იქნებოდა. პირველ რიგში მე კიდევ ერთხელ მეგობრულად მინდა გითხრათ, რომ Black Bells გარაჟს ყველას ვინც მონაწილეობა მიიღო, რომ ეს საქმე შეესრულებინათ, ესე კარგად და ყველაფერი კარგად გამოსულიყო. ერთი მეგობრული აპლოდისმენტები მიეცით Black Bells გარაჟს და ოპა! 7-2! მოდი აქ. აჩვენე, მოდი ბილეთი პირდაპირ, მოდი ბილეთით ვაჩვენე ბილეთი. ო, 072, აბა რა. აპლოდისმენტები, რა მოიგე და შენ მოიგე, აი ეს ჩანთა თავისი ზეთებით სავსე, ზეთების გარდა კიდევ იქ არის რაღაც საჭირო რუბრიკანტები, ძალიან საჭირო და ასე რომ შენია იქ ყველაფერი. გილოცავ სახელი მითხარი? გიგი. გიგის აპლოდისმენტები და წარმატებები კიდევ. სხვა დანარჩენ კაპიტანი მეგობრები, რომლებიც თავისი კუთხით, თავისი მუსტანგით ჩემგან ხელმარცხნივ არიან წარმოდგენილი და თუ რამის იმპორტს დააპირებთ, აი მიმართეთ. მარცხნივ. ასე არის მოკლედ. ყველას ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ პოკერანის მეგობრები ხართ, ჩათვალეთ, რომ აქ ყოფის სტუმრების მეგობრებიც ხართ ყველას. კარგი, შემიძლია დავიწყო ახლა ჩემი ხელების ფათური. აი აქ. ერთი მუსტანგი დგას და ამას გაჩვენებთ რა. თან ცოტა აცივდა. და ძირითადად რაღაც ნაწილი მორჩა. ძალიან კარგი დღე გავატარეთ. ყველაზე მთავარი რაც არის. დრონიც ავაფრინე და რაღაც კადრები გადავიღე და მაგას უკვე ნახავდით იდეაში. და ხო, ნელ-ნელა მოკლედ დავიძრებით თბილისისკენ რა. ვიღაც ვიღაცები ცოტა ადრე წავიდნენ, ვიღაცები რჩებიან. მოკლედ წლევანდელი პოკერანი შედგა. კი. წლევანდელი პოკერანი მართლა შედგა და მართლა ეტყობა ის მონდომება და ის ენერგია, რაც ამაშია ჩადებული რა. მადლობა ორგანიზატორებს, მადლობა სპონსორებს. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად.